ვიმყოფებით თბილისის ბალნეოლოგიურ სპა-კურორტში, რომელსაც 85 წლიანი ისტორია აქვს, ადგილი, სადაც ტრადიცია ხდება თანამედროვეობას. ჩვენი სტუმარია თბილისის ბალნეოლოგიური სპა-კურორტის აღმასრულებელი დირექტორი სალომე ყვავილაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო სალომე. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მადლობა, გიორგი. დავიწყოთ თბილისის ბალნეოლოგიური სპა-კურორტის დაარსების ისტორია. ჩვენმა საზოგადოებამ ზოგადად ძალიან კარგად იცის, რომ თბილისის დაარსების ისტორია ზოგადად დედაქალაქის იმ მინერალურ გოგირდოვან წყლებს უკავშირდება, რომელიც აი ამ მიწაზე ამოედინება. თბილისის ბალნეოლოგიური კურორტი დაარსდა 1936 წელს, მაგრამ ფუნქციონირება დაიწყო 1938 წელს და იმ დღიდან ფუნქციონირებს და არ შეუწყვეტია არც ერთი წუთით მუშაობა. 2017 წლიდან უკვე თქვენ ხართ თბილისის ბალნეოლოგიური სპა-კურორტის აღმასრულებელი დირექტორი. რა ცვლილებები შეიტანეთ და როდესაც შემოხვედით აქ, რა სიტუაცია დაგხვდათ? 2017 წელს ზოგადად ისეთი რთული პერიოდი იყო და ბოლო წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, ბალნეოლოგიურ კურორტს დაკარგული ჰქონდა თავისი იერსახე. ჩვენ რომ შემოვედით, მეიდან ჯგუფმა შეიძინა 2017 წელს თბილისის ბალნეოლოგიური კურორტი და იმ დღიდან დავიწყეთ კურორტის განვითარება, განახლება, გარემონტება, სერვისების დანერგვა და მომსახურებების. პირველი ინსპირაცია რა იყო თქვენთვის, როდესაც აქ შემოხვედით და გარემო დაახლოებით რა გვიხსენოთ, როგორი იყო და იმიტომ რომ დღეს რო შემოდიხარ აქ რაღაც ადგილი, სადაც ტრადიცია თანამედროვეობას ხდება, ზუსტად ამართლებს ამ სახელს, მაგრამ თავიდან ესე არ იყო. რა იყო თქვენი ინსპირაცია? ჩვენ რომ შემოვედით ბალნეოლოგიურ კურორტში, საკმაოდ ცოტა მომსახურება იყო. ანუ ცნობადობა, ესე ვთქვათ, სამწუხაროდ იმ პერიოდში არ იყო ბალნეოლოგი. არ იცოდა ჩვენმა მოსახლეობამ, არც თუ ტურისტებზე საერთოდ საუბარი არ მაქვს, თუ რა მომსახურებას ეწეოდა. მხოლოდ და მხოლოდ იყო ბალნეო მიმართულება. პირველი რაც დავნერგეთ, ესე ვთქვათ, სამედიცინო ამბულატორიული მომსახურება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ისეთი პროცედურები, ხშირ შემთხვევაში აუცილებელი არის, თქვათ, ექიმის კონსულტაცია თუ კვლევები, ამიტომ გავხსენით სამედიცინო მიმართულება. მერე რა თქმა უნდა გავაფართოვეთ ბალნეო მიმართულება და გვაქვს ძალიან უამრავი მომსახურება და მუშაობაში მივხვდით, რომ აუცილებელი იყო wellness spa მომსახურებები. ჩვენ რო დავნერგეთ wellness spa მიმართულებები, ესე ვთქვათ, საქართველოში საერთოდ არ იყო მოთხოვნადი. პირობითად აკვაერობიკა რო ავიღოთ, როგორც ქალების, ასევე მამაკაცების, ესე ვთქვათ, იყო რამოდენიმე ცენტრი და ესე ვთქვათ, არ იყო ესეთი ტრენდული, არ იყო ცნობიერება საზოგადოებაში, რომ ჯანსაღი ცხოვრება ეს არის პრიორიტეტული და ყველაზე მთავარი და ესე ვთქვათ, დავიწყეთ რომ ვასწავლოთ ჩვენს მომხმარებლებს და პაციენტებს, რამდენად აუცილებელი არის ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრება. ამის მერე დავამატეთ რეაბილიტაცია, აბილიტაცია და ეხლა ამ ეტაპისთვის შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში ერთადერთი დაწესებულება არის, სადაც 4 მიმართულება არის ერთ სივრცეში. ეს არის როგორც აღნიშნე სამედიცინო მიმართულება, wellness spa, რეაბილიტაცია, აბილიტაცია და ჩვენთვის ყველაზე საამაყო რაც არის და ჩვენი ძირითადი მიმართულება რაც არის, ეს არის ბალნეო მიმართულება. უკვე ეს და ესე ვთქვათ, იცახიან, რომ თუ რა არის ბალნეოთერაპია. ბალნეოთერაპია ეს არის მინერალური წყლის წყლით გამოყენება ორგანიზმის აღდგენისა და გაუმჯობესებისათვის. უძველესი დროიდან იყო და არის სისხლის მიმოქცევის გასაუმჯობესებლად, ტკივილისა და სტრესის შესამსუბუქებლად. ამიტომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა. ჩვენს მიწაზე ჩვენთან არის 7 სახის მინერალური წყალი. ანუ გვაქვს უამრავი ბალნეო მომსახურება, აბაზანები არის აუზები, არის სხვადასხვა ტიპის მომსახურებები, ყველგან თითქმის არის სხვადასხვა ტემპერატურის და შემცველობის მინერალური წყლები. შეიძლება ითქვას, რომ ბალნეოლოგიური კურორტი იმითაც გამორჩეულია, რომ ევროპაში არის 2 კურორტი დედაქალაქი. ერთი არის თბილისში და მეორე არის ბუდაპეშტში, ხო ესეა? კი, ბატონო. და ასევე ვიტყვი, თქვენ ახსენეთ spa wellness მიმართულება და აღსანიშნავი და მოსალოცი
ფაქტია ის, რომ თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტი გახდა ESPA-ს, ანუ ევროპის სპას საბჭოს წევრი. და თქვენ ამაში დიდი წვლილი მიგიწვევთ, მოკლედ რომ მოგვიყვეთ, რა ეტაპები გაიარეთ, რომ გამختარიყავით საბჭოს წევრები. საკმაოდ რთული იყო, რომ ესე ვთქვათ, გამختარიყავით ESPA-ს წევრი. 2 წლის განმავლობაში ჩამოდიოდნენ ექსპერტები და გვამოწმებდნენ, ესე ვთქვათ. ეს შეიძლება ყოფილიყო როგორც მისტიური მომხმარებელი, შეიძლება ღიადაც ჩამოდიოდნენ და ესე ვთქვათ, სწავლობდნენ თუ რა მომსახურებები გვაქვს, როგორი სერვისები გვაქვს, როგორი მექანიზმით კურნალობთ პაციენტებს და ასე შემდეგ. 3 თვის წინ ჩვენ გავხდით ESPA-ს წევრი და მართლა საამაყო არის ჩემთვის ეს სტატუსი და მერწმუნედ ამას მე ვერ გავაკეთებდი თუ არა ჩემი გუნდი. იმიტომ რომ შემიძლია თქვა ცოტა ამბიციურად შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ მყავს უნიკალური გუნდი. ამ ეტაპზე ვართ 157 თანამშრომელი და კიდევ გაიზრდება ჩვენი გეგმების შესაბამისად. და შემიძლია ვთქვა, რომ ყველა არის უნაკლო და არაჩვეულებრივი თანამშრომელი. თქვენ გუნდს შეეხეთ და უნდა აღვნიშნო, რომ თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტი გამორჩეულია იმით, რომ თქვენი სპეციალისტები არაერთ საერთაშორისო დაჯილდოებაში იღებენ მონაწილეობას მასაჟის მიმართულებით. ამ მიმართულებით რომ მოგვიყვეთ თქვენს გუნდზე, გარდა იმისა, რომ ძალიან მაგრები არიან, საქმეში როგორები არიან, იმიტომ რომ ქალაქში ხმადად ის რომ საოცარი ხელი აქვთ აქ მომუშავე ადამიანებს. ეს ძალიან დიდი დამსახურებაა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს მასაჟის სკოლა ჩვენთან ადგილზე, რომელსაც ხელმძღვანელობს ქალბატონი ლია ავალიანი და დაარსებული არის ბატონი ნიკო ავალიანის და ქალბატონი ლიას მიერ და ძალიან დიდი წვლილი შეაქვთ მათ განვითარებაში, მათ წინსვლაში. ბაზარი საკმაოდ სწრაფად იზრდება და ესე ვთქვათ, უნდა აეწყო ამ ყველაფერს. ძალიან ხშირად უშვებთ ჩვენს ტრეინინგებზე, ჩვენს თანამშრომლებს, ანუ ძალიან დიდ რესურსს დებთ ყველა კადრის, არა მარტო მასაჟისტების მიმართულებით, ყველა კადრის გადამზადებაში და კვალიფიკაციის ამაღლებაში. საქართველოს ბალნეოლოგიური კურორტი არის ერთადერთი ადგილი, სადაც ამ ეტაპზე გვაქვს უკვე 30 სახეობის მასაჟი. არა მარტო საქართველოში, ზოგადად ევროპაშიც რომ გაიკითხოთ, ამდენი სახის მასაჟი ერთ ცენტრში შეიძლება ვერც კი ნახოთ. ზოგადად მომსახურება გვაქვს 2000-ზე მეტი მომსახურება არის ამ ეტაპზე. რომ დაუბრუნდეთ მასაჟის ჩემპიონატს, ანუ ყოველდღიურად და ყოველთვიურად სწავლობენ ჩვენი მასაჟისტები. 5 წელიწადია უკვე ვიღებთ ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებში მონაწილეობას და პირველი მეორე ადგილი თითქმის ჩვენი არის ყოველთვის. ამიტომ ადგილზე გვყავს ძალიან კვალიფიციური და ჩემპიონი მასაჟისტები. ეთანხმებით და ასევე უნდა შევეხო, რამდენიმე დღეში დაგეგმილია იტალიის ფერერას უნივერსიტეტის დელეგაციის სტუმრობა საქართველოში. აქვე აღნიშნავ თბილისის ბალნეოლოგიურმა კურორტმა გააფორმა ხელშეკრულება ფერერას უნივერსიტეტთან, ხო ესეა? ამაზეც რო გითხრათ და ღონისძიებაზეც რო ვისაუბროთ, რა იგეგმება ღონისძიების ფარგლებში. სრუნავთ იმაზე, რომ განვითარდეთ, გავიზარდოთ და დავნერგოთ სიახლეები. დიახ, დავდეთ ხელშეკრულება ფერერას უნივერსიტეტთან. აქაც საკმაოდ ესე ვთქვათ, დიდი შრომა მოგვიწია. იმისთვის, იმიტომ რომ შეარჩია მხოლოდ თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტი და გამოარჩია როგორც საუკეთესო კურორტი საქართველოში თავისი ბუნებრივი რესურსებით და თავისი კვალიფიციური კადრებით. რამოდენიმე დღეში ჩამოდიან იტალიიდან და ადგილზე დაიწყება გადამზადება ჰიდროკინეზიოთერაპიის მიმართულებით მინერალურ წყალში. ამას მოყვება ის, რომ გვაქვს დაგეგმილი, რომ დავიწყოთ კვლევა, სამედიცინო კვლევა, რაც არ ჩატარებულა საქართველოში საბჭოთა კავშირის მერე და თუ რამხელა პოტენციალი გააჩნია მინერალურ წყალს. ამ მიმართულებით იქნება ევროპაში ეს მიმართულება, ეს იქნება ლიმფოსტაზების და ლიმფოდერმების მიმართულებით, უკვე არსებობს evidence based, ანუ მტკიცებულებითი ფორმა, რომ აქვს უნიკალური შესაძლებლობა სამწუხაროდ საქართველოში არ არსებობს evidence based, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ და ამას დავამტკიცებთ. სალომე ყვავილაშვილისთვის, თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტის აღმასრულებელი დირექტორისთვის 5 ტოპ პროცედურა ბალნეოლოგიურ სპა კურორტში.
ეს ძალიან რთული შეკითხვა დამისვით მე მგონი, იმიტომ რომ ვერ გამოვარჩევ wellness spa მიმართულებით შემიძლია თქვა რომ ყველა პროცედურა არის რჩეული, იმიტომ რომ ჩვენ რო აქ მოვედით რამოდენიმე მომსახურეობა იყო, ესე ვთქვათ, და ყოველდღიურად ვცდილობდით, რომ რა სიახლე შეიძლება დაგვენერგა. ამისათვის ძალიან ბევრს მოგზაურობთ ევროპაში, მსგავს კურორტებში, ძალიან ბევრს ვსწავლობთ მუდმივი ტრეინინგები, ასე ვთქვათ, შესწავლა მერე ვნერგავთ, მერე ჯერ ვფიქრობთ, როგორ შეიძლება, მერე დავნერგავთ, მერე ცოტა უნდა მოვარგოთ, ესე ვთქვათ, ქართულ სეგმენტზე, რამდენად მოეწონებათ, რამდენად მოთხოვნადი იქნება ეს სერვისი. ახლა თქვენ რო შეგეკითხონ პირობითად რომელ შულს გამოარჩევთ, ნამდვილად ვერ გამოარჩევთ და შემიძლია თქვა ანალოგიურად, იმიტომ რომ ბალნეოლოგიური კურორტი ჩემთვის არის როგორც საკუთარი შვილი, იმიტომ რომ ეს არის ისეთი სივრცე, არა მარტო მე ვთქვათ, არა მარტო ჩემი თანამშრომლები, მომხმარებლები და პაციენტებიც კი ვინც მოდიან აქ, ყველა იძახს რომ რაღაცა განსაკუთრებული მიზიდულობის ძალა აქვს ამ შენობას, აქაურ თანამშრომლებს, აქაურ მომსახურეობას, გარემოს ზოგადად და ატმოსფეროს. ამიტომ ვერ გამოვარჩევ. ერთ-ერთი და ეს ხაზგასმით უნდა აღვნიშნო. მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ჩვენი ყველას დამსახურეობა არის. ამიტომ ვერ ვიტყვი ესე. ხო, მე ჩემს დავიტოვებ მაინც. ასევე მინდა გითხრათ, რომ ქალაქში სპა პროცედურებზე ვსაუბრობდით და დაიხახმა, რომ ბალნეოლოგიურ სპა კურორტში საოცარი კლეოპატრას რძის აბაზანა ტარდებაო და შეგიძლიათ გვითხრათ, რა არის, რისთვის არის სასარგებლო. დაახლოებით კი ვხვდებით, მაგრამ ნუ კლეოპატრას აბაზანა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ არ დაგვინერგია, უბრალოდ ბალნეოლოგიურში დავნერგეთ, უბრალოდ შემიძლია ვთქვა, რომ განსხვავდება ყველა ცენტრში არსებული კლეოპატრას აბაზანიდან. ჩვენ ვაკეთებთ კლასიკურ კლეოპატრას აბაზანას, ეს არის რძით და თაფლით, იმიტომ რომ აუცილებელი არის. საერთოდ ზოგადად, ესე ვთქვათ, კლასიკური კლეოპატრას აბაზანა ვირის რძისგან კეთდებოდა. ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ამით არ ვაკეთებთ, ჩვეულებრივი რძით ვაკეთებთ და ვაკეთებთ ნატურალური თაფლისგან. ეს უნიკალური არის. როგორც სარელაქსაციო, ასევე გამაჯანსაღებელი მიმართულებით. ანუ საერთოდ გვაქვს ძალიან ბევრი მომსახურეობა, ანტისტრეს მომსახურეობა, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად სტრესულ გარემოში ვცხოვრობთ და იმდენად დატვირთულ რეჟიმში ვცხოვრობთ, რომ აუცილებელი არის მსგავსი პროცედურები იმისათვის, რომ ჯანსაღი ცხოვრებით ვიცხოვროთ, იმისათვის, რომ გავიხანგრძლივოთ სიცოცხლე. არა მარტო კლეოპატრა გვაქვს საფერავის ღვინის აბაზანა და ესეც ძალიან კარგი პროცედურა არის გამომდინარე იქიდან რომ საქართველოს უკვე ცნობილია ყველასთვის რომ ღვინის ქვეყანა არის ასე რომ ეს მიმართულებაც დავნერგეთ და ძალიან მოთხოვნადი არის ტურისტებისთვის, იმიტომ რომ არა მარტო აბაზანას ვაკეთებთ, თქვა საფერავის ღვინის, ასევე ვაკეთებთ წიწის მასაჟს, ვაკეთებთ ფუზის მასაჟს და რა ვიცი, მე მგონი ძალიან კარგად, ძალიან მოთხოვნადი არის. ასევე თქვენ ახსენეთ ღვინის აბაზანა და ახლა როგორც ვიცით, ბალნეოლოგიურ სპა კურორტს დაემატა წყვილების ღვინის აბაზანა. ამ მიმართულებით, თქვათ, რამდენად არის მოთხოვნა, ჯერ ახალი დამატებულია, მაინც შეიძლება ითქვას და. დიახ, დაიწყო, ესე ვთქვათ, ამაზე მოთხოვნა, იმიტომ რომ ძალიან, ანუ ჩვენ მე როგორც საუბრისას აღვნიშნეთ, არ ვართ, თქვათ, კონკრეტულ სეგმენტზე ორიენტირებული. ჩვენი მომხმარებლები და პაციენტები შეიძლება იყვნენ 3 წლის ბავშვი, 12 წლის, მოზარდი, ხანში შესული. ასევე რა თქმა უნდა ვსრუნავთ წყვილებისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი მომსახურება გვაქვს წყვილებისთვის, როგორც სხვადასხვა სახის მასაჟი, სარელაქსაციო ოთახი თერმული ქვებით და გოგირდის აუზებით. ასევე დავამატეთ წყვილების აბაზანას. ჯგუფურ ვარჯიშებზეც რომ მოგვიყვეთ ქალბატონ სალომე. როგორც ვიცი, სხვადასხვა სახის ჯგუფური ვარჯიშები ტარდება თბილისის ბალნეოლოგიურ სპა კურორტში. ჩვენთან ესე გიტარდება იოგა, პილატესი, ზუმბა, რეფორმერი, აკვაერობიკა და ყველა ჯგუფური ვარჯიშები, როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის არის. დაახლოებით 3 წლის წინ დავამატეთ მამაკაცთა ჯგუფი, თუმცა რო ვამატებდით, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი საუბრობდა იმაზე, რომ
მამაკაცების ჯგუფი, ესე ვთქვათ, არ იმუშავებს და ქართველი მამაკაცი არ მოვა აკვაერობიკაზე. ამ ეტაპისთვის მინდა გითხრათ, რომ სულ შევსებულია ჯგუფი და საკმაოდ მოთხოვნადი არის, რაც ძალიან მიხარია, ესე ვთქვათ, რომ ჩვენ შეგვიძლია ყველას შევთავაზოთ ყველა სერვისი. და საკმაოდ პოპულარული და მოთხოვნადი ტრეინერები ყავს, რაც განაპირობებს რეალურად ჩვენი კურორტი. ეს უკვე მაყურებლებმა შეაფასონ, რომ რამდენად კარგი და მოთხოვნადი ტრენერები ყავს. ამ მიმართულებითაც კი მუდმივად თუ რაიმე სიახლე ინერგება, მუდმივად უშვებთ ტრეინინგებს, ან ჩამოყავს სპეციალისტები, რომ კვალიფიკაცია აიმაღლონ და რასთავარი არის ყველა კადრი ძალიან მოტივირებული და ყველა მუშაობს გუნდურად და მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ჩემს თანამშრომელს ესეთი გვერდში დგომისთვის და ესეთი გუნდურობისთვის, იმიტომ რომ მერწმუნეთ ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ გააკეთეს თუ ყველამ ერთად არ იმუშავა. როგორც ვიცით, თბილისის ბალნეოლოგიურ სპა კურორტში არსებობს განსაკუთრებული პაკეტები. მაგალითად, იმ შემთხვევაში თუ ადამიანს უნდა წონის დაკლება, შეუძლია მომართოს თბილისის ბალნეოლოგიურ სპა კურორტს და ის მიიღებს სრულ პაკეტს სერვისს ამ მიმართულებით. მაგალითად, ერთ-ერთი არის შარკოს შხაპი, შეიძლება ითქვას მისწრება ამ მიმართულებით. შეგიძლიათ დეტალურად მოგვიყვეთ, რა პაკეტები არის, რა პროცედურები უნდა ჩაიტარონ მომხმარებლებმა, რომ სასურველი შედეგი მიიღონ არა მარტო ჭარბწონასთან, ასევე ზაფხული მოდის მაგალითად სებუნიცთან ბრძოლაში და ასე შემდეგ. შეიძლება თან მე მინერალურ კაფედან დავალგემოვნებ ჩვენ მინერალურ წყლებს ვისაუბრებთ. დიახ. გვაქვს ძალიან ბევრი პაკეტი, ესე იგი, შეიძლება ეს იყოს წონის კლება, შეიძლება იყოს ანტისტრესი, შეიძლება იყოს ფსიქოლოგიური მიმართულებით, უამრავი. კი, რაც შეეხება წონის კლების პაკეტს და რაც თქვენ აღნიშნეთ, შარკოს შხაპი არის უნიკალური, მაგრამ ერთი პროცედურა ნამდვილად ვერ დააკლებინებს წონაში. აუცილებლად უნდა იყოს თლიანი პაკეტი, ოღონდ ყველა პაციენტთან თუ მომხმარებელთან ინდივიდუალურად ვარჩევთ თუ რა შეიძლება მისთვის რა იქნება ეფექტური. პირველ რიგში ჩვენთან მოსულმა პაციენტმა აუცილებლად უნდა გაიაროს ექიმთან კონსულტაცია და შეიძლება დასჭირდეს რაიმე სახის კვლევების ჩატარება. მე რა თქმა უნდა კეთდება, ენიშნება ესე ვთქვათ პროცედურები, შეიძლება ეს იყოს 10 დღიანი, 15 დღიანი, 5 დღიანი შესაძლებელი არის და კეთდება ძირითადად მიდის ხოლმე ეს არის პელოიდოთერაპია, უფრო მარტივად რო ახსნა და მარტივად გასაგები იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, ეს არის ვულკანური წარმოშობის ტალახი, რაც ჩვენი გვაქვს. მე შეიძლება გაკეთდეს შარკოს შხაპი, წყალქვეშა მასაჟი, თალასოვიში, დანამატებით, სკრაბ მასაჟი და სხვადასხვა სახის ვარჯიშები. რაც ყველაზე პრიორიტეტულია და მინდა აღვნიშნო, რომ ერთადერთი ადგილი არის საქართველოში, რომ ჩვენ ყველა პროცედურას, წყლის პროცედურას, რასაც ვატარებთ, ეს შეიძლება იყოს წყალქვეშა მასაჟი, შარკოს შხაპი, აბაზანები იქნება, წყალქვეშა გაჭიმვები იქნება, ყველაფერი კეთდება მინერალური გოგირდოვანი წყლით და მერწმუნეთ ამაზე შედეგებმა აჩვენა, რომ გაცილებით უფრო ეფექტური არის მინერალური წყლით ამ პროცედურების ჩატარება, ვიდრე ჩვეულებრივი მტკნარი წყლით. ზუსტად ამით გამოვირჩევით ყველასგან, რომ ჩვენ ეს შესაძლებლობა გვაქვს და ეს ბენეფიტი გვაქვს. ასევე ვისაუბროთ იმაზე, რომ თბილისის ბალნეოლოგიურ სპა კურორტში არსებობს მინერალური კაფე, რომელიც თქვენ დაამატეთ 2017 წლიდან. რამდენად მოთხოვნადია მომხმარებლებში და რას თავაზობს ჩვენი მინერალური კაფე მომხმარებლებს? საკმაოდ მოთხოვნადი არის მინერალური კაფე. ეს არის საქართველოში არსებული თითქმის ყველაზე მოთხოვნადი მინერალური წყლები გვაქვს ადგილზე. ანუ ამისათვის საჭირო არ არის, რომ ასე ვთქვათ, მომხმარებელი წავიდეს და იქ დააგემოვნოს, აქაც შეუძლია ადგილზე დააგემოვნოს, თუმცა საკმაოდ რთული იყო ამაზე მუშაობა, იმიტომ რომ მოგიხსენებათ წყლები, რომელიც ესე ვთქვათ, ზოგი ვერ უძლებს ტრანსპორტირებას, ან რო ჩამოიტანთ, შეიძლება ერთ დღეში, ორ დღეში გაფუძდეს, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენმა ბალნეოთერაპევტებმა, კურორტოლოგებმა და არა მარტო ვიმუშავეთ იმაზე, რომ როგორ შეიძლება შეგვენახა ისე, რომ
არ დაეკარგა ეს უნიკალური თვისებები. ანუ ადგილზე გვაქვს საირმე, ბორჯომი და ასე შემდეგ. თან ამით ვაკეთებთ იმას, რომ პოპულარიზაციას უკეთებთ საქართველოში არსებულ კურორტებს. ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტული არის ტურისტული მიმართულებით, რომ მომხმარებელი ტურისტებმა იცოდნენ, რომ საქართველო არის უმდიდრესი ქვეყანა კურორტების მიმართულებით. ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა საქართველოზე მაქვს საუბარი ბალნეოთერაპია და კურორტოლოგიის მიმართულებით. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ გავზარდოთ პოპულარიზაცია. ჩვენ არ აღვიქვავთ არც ერთ კონკურენტად ნამდვილად, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ დარგი ბალნეოთერაპია და კურორტოლოგია წლების განმავლობაში იკარგებოდა და ამ ხრივ გვინდა ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ დიდ საქმეში. პოპულარიზაცია ახსენეთ და ტურისტები. დღეს მონაცემებით რამდენად მოთხოვნადია ტურისტებში კურორტი? კი, საკმაოდ მოთხოვნადი არის ტურისტებისთვის და რაც ყველაზე მეტად მიხარია, ანუ ერთხელ რო ჩამოვა ტურისტი, ის აუცილებლად გვიბრუნდება 3 თვის ან 6 თვის მერე. ყავს როგორც ევროპიდან, ასევე ამერიკიდან, ასევე კანადიდან და ყავს როგორც პაციენტები, ასევე მომხმარებლები. რეალურად ყოველდღიურად იზრდება ტურისტების მხრიდან მოთხოვნა თბილისის ბალნეოლოგიურ კურორტზე. კი, ნამდვილად იზრდება, ჯერ ლოკაცია გვაქვს ძალიან კარგი და უნიკალური. ანუ დედაქალაქის ცენტრში აეროპორტიდან მხოლოდ 18 კილომეტრი. თან შემთხვევითაც რომ მოხდება ესე ვთქვათ ტურისტი, შენობა არის იმდენად ლამაზი და მიმზიდველი, რომ ესე ვთქვათ ყურადღებას იქცევს. ამიტომ შემოდიან როგორც დეისპა მიმართულებით, ასევე გვიბრუნდებიან როგორც აღნიშნე ის ძველი პაციენტები და მომხმარებლები. შეიძლება რაღაცა დაავადებების მიმართულებით, შეიძლება სარეაბილიტაციოდ, შეიძლება უბრალოდ გამაჯანსაღებელი პროცედურების მიმართულებით. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ თბილისის ბალნეოლოგიურ სპა კურორტში არსებობს 4 მიმართულება: ბალნეო, ველნეს სპა, სამედიცინო და რეაბილიტაცია. გარდა ამისა, თქვენ დაამატეთ ფსიქოლოგიის მიმართულება. მცირედი რო გითხრათ ამის შესახებ, რამდენად არის მოთხოვნა და რა მიმართულებები არსებობს თბილისის ბალნეოლოგიურ სპა კურორტში? დავამატეთ ფსიქოლოგიის მიმართულებით და ყავს ძალიან კარგი გუნდი, კვალიფიციური გუნდი. ფსიქოლოგიურ მიმართულებას ჩვენთან ხელმძღვანელობს ნინა გოგოხია და ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ მოთხოვნადი გახდა ფსიქოლოგიური მიმართულება და საჭირო, ესე ვთქვათ. და ასევე უნდა ითქვას, რომ თბილისის ბალნეოლოგიურ სპა კურორტს დაემატა არტ თერაპიის მიმართულება, რომელიც საკმაოდ მოთხოვნადია. ახლა გადავიდეთ უმთავრეს კითხვაზე. ჩვენი ჩაწერის საუბრის დროს ვხედავ, რომ აქტიურად მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. რა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს ახლა კურორტში? ჩვენთან მიმდინარეობს 2017 წლიდან სარემონტო სამუშაოები, იმიტომ რომ როგორც გითხარით, თავიდან ჩვენ რო შემოვედით, არც თუ ისე სახარბიელო და არც თუ ისე კარგ მდგომარეობაში დაგვხდა შენობა. ამ ეტაპისთვის ჩვენ გვაქვს დაბალი კლასის სასტუმრო, თუმცა უახლოეს მომავალში გაიხსნება 100 ნომრიანი, 400 სკვლავიანი საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო. უკვე ამ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ ჩვენ ტურისტებს შევთავაზოთ full service. და ერთ სივრცეში მიიღებენ ყველაფერს, ყველა სახის გამაჯანსაღებელი რაც. და ბოლო კითხვა. თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტის აღმასრულებელი დირექტორი სალომე ყვავილაშვილი როგორ ხედავს კურორტის განვითარებას? თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტი გახდება თბილისის სავიზიტო ბარათი. ეს იყო ჩვენი პირველი გადაცემა, დაგიბრუნდებით საინტერესო ვიდეოებით.